მეორე კითხვა ეკუთვნის ნინოს. საქმიანობის კეთებისას თუ ვინმე არ შეაფასა ადამიანის მონაცემები დადებითად, ეს მაინც და მაინც მინიშნებათ ხოლმე უნდა ჩავთვალოთ იმისა, რომ საქმიანობა დავტოვოთ, ფარხმალი დავყაროთ და სხვა საქმეს ვეტაკოთ. Არის თუ არა ეს მინიშნება? Რა თქმა უნდა არა. Შეიძლება პირიქითაც იყოს. Იმიტომ რომ უამრავი მაგალითი ვიცით ჩვენ ცნობილი ადამიანებისა, რომლებსაც უთხრეს, რომ შენგან არაფერი გამოვა, რა სისულელე საკეთებ, უნიჭო ხარ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე მახსოვს თბილისში ბავშვთა კრეატიული ცენტრი რომ მქონდა, ვაკეთებდით ხოლმე კონკურსებს, ბავშვთა ნახატების კონკურსებს, ნაშრომების და აფასებდა მხატვარი გია ბუღაძე, იცით თქვენ, ცნობილი მხატვარია საკმაოდ. Და თვითონ, ну, ხა, როდესაც მიგიწვიეს, უნდა შეაფასო პირველი, მეორე, მესამე ადგილი. თავისთავად, ხო, ხა, ну, ვაკეთებთ ამას. თუმცა, ბატონმა გიამ ასეთი ძალიან ბრძნული, ჭკვიანური სიტყვები უთხრა დანარჩენებს, რომ ბავშვებო, დღეს კი ბატონო, აი ამ სამმა ადამიანმა გაიმარჯვა, ხო, პირველი, მეორე, მესამე ადგილი აიღო, მაგრამ თუ კი შენ არ აიღე საპრიზო ადგილი, ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენ უნდა შეწყვიტო ხატვა. Არა, პირიქით, მომდენო ჯერზე შენ გაგიმართლებს, შენ დაგინახავენ, შენ ნაშრომს შეაფასებენ, სხვანაირი ნაშრომი გექნება, უფრო, თქვათ, რავი, რა დავარქვა, უფრო ლამაზი, ან შეფასება ხო ძალიან სუბიექტური რამ არის. Ან თვითონ შეფასებელი იქნება ისეთ ხასიათზე, რომ სწორად მის შინაგან მდგომარეობას შენი ნაშრომი პოვებს გამოძახილს და ის მოეწონება და იმას შეაფასებს საუკეთესო ნაშრომად. Მეო ბატონმა გიამ თქვა, თავის თავზე თავისი ისტორია მოყვა. Ერთ-ერთ კონკურსში მივიღე მონაწილეობა და ერთ-ერთმა ცნობილმა პიროვნებამ ჩემი ნახატი შეაფასა, რომ ვაიმე ამას ამბიჩი საერთოდ არ აქვს, ნიჭი დაანებე შვილო ხატვას თავი, სხვა რამე გააკეთეო. Მაგრამ ეს არ ნიშნავს, თუ კი შენ გიყვარს და მოგწონს, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ უნდა განაგრძო ამის კეთება და აუცილებლად დაემკვიდრებ თავს. Და ნუ ახლა თვითონ ფაქტია, რომ ცნობილი მხატვარია და ახლა მაშინ ოდესღაც ბავშვობაში რომ დაენებებინა ამისათვის თავი, რა გარე შეფასება კარგია, კი, რა თქმა უნდა, ჩვენ სოციალური არსებები ვართ და გვჭირდება ეს შეფასება, მაგრამ მაინც მთავარი შეფასებელი საკუთარი თავისა შენ ხარ. და მეორე, ის თუ რა გინდა რომ აკეთო, რა განიჭებს სიამოვნებას, რა გგურის აღტაცებას, შენ იცი, სხვამ ეს არ იცის. Მომდევნო კითხვას და მასზე პასუხს დაელოდეთ.